სპეცრაზმი შევარნილი იყო, ასეთი რამ არსად არ გვინახავს. მე უფრო ვფიქრობ, რომ ეს სპეცრაზმი შევარნა იყო მათი დღევანდელი პანიკის შედეგი. მართლა ისინი მართლაც პანიკაში ჩავარდნენ და რატომღაც ეგონათ, რომ იმედ შეეძლო რევოლუციის მოხდენა, რაც იყო აბსოლუტური სისულელე. ახლა 2000 რატომ? იმიტომ რომ კარგად ახსოვთ, რომ ტელევიზიამ ამ ქვეყანაში შეძლო ყოველ შემთხვევაში, ეს იყო 2003 წელს თუ